ღმერთმა დაგლოცოთ მამაო, გთხოვთ მიპასუხოთ, საფლავის ქვის შეცვლა თუ შეიძლება? მამიკოს ნახატი საერთოდ წაიშალა და თითქმის აღარ ჩანს. მითხრეს არ შეიძლებაო. რა თქმა უნდა შეიძლება. ის კი არა მიცვალებულებს მაგალითად ძალიან ბევრი წმინდანთა აღმოყვანებაც, ძვლების ამოსვენებაც ხდებოდა. მამა გაბრიელი ამოასვენეს ამას წინათ თუ გახსოვთ. და რა თქმა უნდა საფლავის გამშვენება, გასპეტაკება, ახალ სასახლეში ჩასვენება თუ საჭიროება მოითხოვს, მაგრამ ამისი არ იქნება ქვის შეცვლა, ახალი სურათის დატანება, დახატვა, მოპირკეთება. პირიქით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ზრუნავთ თქვენს მიცვალებულზე. ეს არის ცრუ რწმენა და არანაირი კავშირი არ აქვს ქრისტიანობასთან. ვისაც ამის ფინანსური შესაძლებლობა აქვს და აუცილებლობა დგას, არანაირი აკრძალვა არ არსებობს. გაიხარეთ.